ბათუმში გარე განათების ძველი სანათების LED სანათებით ჩანაცვლება განხორციელდება. პროექტი 14545 ერთეული სანათის შეცვლას გულისხმობს, რისთვისაც 29.800.000 ლარის ღირებულების ტენდერია გამოცხადებული. ბათუმის მერიის ინფორმაციით, ხელშეკრულების პირობების თანახმად გარე განათების სისტემის სრული განახლება 1 წლის განმავლობაში უნდა დასრულდეს. ქალაქ ბათუმის საქალაქო ინფრასტრუქტურის და კეთილმოწყობის სამმართველომ მიმდინარე წლის იანვარში გამოაცხადა სახელმწიფო შესყიდვა ქალაქ ბათუმში არსებული ძველი სანათების ახალი LED სანათების ჩანაცვლების შესახებ. აღნიშნული შესყიდვის სავარაუდო ღირებულება შეადგენს 29.800.000 ლარს. აღნიშნული თანხის ფარგლებში გამარჯვებული კომპანია ვალდებული იქნება 1 წლის განმავლობაში სრულად უზრუნველყოს ქალაქში არსებული ძველი სანათების ახალი LED სანათების ჩანაცვლება. ახალი LED სანათების ჩანაცვლების შემდგომ დამონტაჟდება ახალ სანათებზე smart სისტემა, ეგრეთ წოდებული. აღნიშნული ქსელის სამუშაოების შემდგომ ჩვენი განათების ქსელი იქნება უფრო ენერგოეფექტური.